ყველა საფეხბურთო სალამი და ყველანაირი შესავალის და ყველაფრის გარეშე გილოცავთ ყველასა მუდიდეს დღესასწაულს. გილოცავთ, რადგან საქართველოს ეროვნული ნაკრები ევრო 2024-ზე ითამაშებს. ეს იყო ყველაზე დიდი ემოცია, რაც ფეხბურთისგან მიმიღია. ლოგიკური იქნებოდა შემდეგ დღესვე ვიდეოს გაკეთება, უბრალოდ იმდენად ემოციებში ვიყავი, რომ ვერანაირად ვერ მოვახერხე. დაწერეთ კომენტარებში, სად უყურებდით თამაშს, როგორ პირობებში და აღწერეთ თქვენი ემოციები. რამოდენიმე კომენტარი შემდეგ ვიდეოში მოხვდება. ასევე შეგახსენებთ, რომ მოიწონოთ ეს ვიდეო, ავიდეთ ტრადიციულად 2000 მოწონებაზე. დღეს ბევრი ძალიან საინტერესო თემა გვექნება. ვალენსიას მეკარე გიორგი მამარდაშვილისადმი დაინტერესება კიდევ უფრო გაიზარდა მას შემდეგ, რაც 23 წლის მეკარე საქართველოს ნაკრებს ევრო 2024 საგზურის მოპოვებაში დაეხმარა. შეგახსენებთ, რომ ვილისანიოლის გუნდმა პლეი-ოფის ფინალში საბერძნეთი დაამარცხა. მამარდაშვილმა კი, რომელმაც 120 წუთის განმავლობაში კარი მშრალად შეინახა, პენალტების სერიაში ერთი დარტყმის მოგერიებაც მოახერხა. გიორგი მამარდაშვილი დიდი ხანია ევროპული გრანდების სამიზნეშია. ახალგაზრდა ქართველი გოლკიპერისადმი ინტერესს კი ძირითადად ლა ლიგისა და პრემიერ ლიგაში იჩენდნენ. ცნობილია, რომ მამარდაშვილი სარფიანად გაყიდვით დაინტერესებულია ვალენსიაც და თუ კი ღამურები აქამდე ტრანსფერიდან 30 მილიონი ევროს მიღებას იმედოვნებდნენ, ახლა ალბათ ფასსაც მოუმატებენ. სულ ბოლო ინფორმაციით შესაძლოა მილანში მაიკ მენიოს ადგილი სწორედ გიორგი მამარდაშვილმა დაიკავოს. მაიკ მენიოს კონტრაქტი მილანთან 2026 წელს იწურება, ახლო მომავალში როსონერი მეკარის გარემოცვასთან დაილაპარაკებს, რათა ხელშეკრულება 2028 წლამდე გააგრძელოს. ფრანგი მეკარე, რომელსაც სეზონში 2.8 მილიონ ევროს გამოიმუშავებს, კლუბისგან 8 მილიონს ითხოვს. მილანში მზად არიან მენიოს ხელფასი გაზარდონ, მაგრამ არა იმდენად, რომ ეგრეთ წოდებულ ლეაოს ზღვარს გადააჭერბონ. თუ კი ახალ კონტრაქტზე შეთანხმება ვერ მიიღწევა, მილანი ფრანგ მეკარეს 70-80 მილიონ ევროდ გაყიდის. მის ადგილზე პირველ სამიზნედ კი ვალენსიას გიორგი მამარდაშვილი ეყოლებათ. 2000 წელს დაბადებული გოლკიპერის ფასი 40-50 მილიონს შორის მერყეობს, წერს იტალიური მედია ტუტოსპორტზე დაყრდნობით. გაზეტა დელო სპორტის ინფორმაციით ხვიჩა კვარაცხელია 2025 წლის ზაფხულამდე აუცილებლად ნაპოლიში დარჩება. ამ ზაფხულს მის ტრანსფერს არ უნდა ველოდოთ, მიუხედავად იმისა, რომ ხვიჩა ნაკრების რიგებში ევრო 2024-ზე იასპარეზებს, რაც მისით ტოპ კლუბების დაინტერესების ალბათობას კიდევ უფრო ზრდის. სტადიონ მარადონაზე მისი კონტრაქტის ვადა 2027 წლის ზაფხულში იწურება. ნაპოლის პრეზიდენტი აურელიო დე ლაურენტისი უკვე მზადაა შეხვდეს ფეხბურთელის წარმომადგენლებს კონტრაქტის გახანგრძლივების თაობაზე, წერს პრესტიჟული გამოცემა. რა თქმა უნდა, ახალი კონტრაქტი გაუმჯობესებული იქნება ფინანსურად. გაზეტას მიაჩნია, რომ კვარაცხელიას 2028 ან 2029 წლამდე გაუხანგრძლივებენ კონტრაქტს და სულ მცირე 4.5 მილიონ ევროს გადაუხდიან სეზონში, ახლანდელი 1.5-ის ნაცვლად. თან ეს ყველაფერი ბონუსების ჩათვლით. გაზეტა წერს, რომ ორი მხარე ჯერჯერობით ვერ თანხვდება გამოსაზღვრით ფასზე, რომელიც ახალ კონტრაქტში უნდა ჩაიწეროს. ახლანდელში მსგავსი პუნქტი არ არის. შეგახსენებთ, რომ როცა ვიქტორ ოსიმენს ხელშეკრულება გაუგრძელეს, მას გამოსაზღვრით სახით 120 მილიონი ჩაუწერეს. კონტრაქტში გამოსაზღვრით თანხის ჩაწერის შემთხვევაში ფეხბურთელის მსურველ კლუბს შეუძლია აღნიშნული თანხა გადაიხადოს. ამ შემთხვევაში უკვე ფეხბურთელის მფლობელი კლუბი უარს ვერ იტყვის ტრანსფერზე. გაზეტა წერს, რომ თავად ქართველ ფეხბურთელს სურს, რომ კიდევ ერთი სეზონით დარჩეს ნაპოლიში და გააგრძელოს განვითარება. ამავე აზრზეა მისი მამა და აგენტი. საქართველოს ნაკრების ფეხბურთელს ლევან შენგელიას კოჭწვივის სახსრის მოტეხილობა აქვს და რამოდენიმე კვირა იძულებით უქმობა მოუწევს. ამის შესახებ ტელეკომპანიამ მთავართან საქართველოს ეროვნული გუნდის ექიმმა დავით ხარაბაძემ ისაუბრა. მანვე კომენტარი ხვიჩა კვარაცხელიას შესახებაც გააკეთა, რომელმაც საბერძნეთთან მატჩის დროს შენგელიას მსგავსად მინდორი ტრავმის გამო დატოვა. ხვიჩა კვარაცხელიას შემთხვევაში უბრალოდ დაჭიმულობა იყო და მეტი არაფერი. დატვირთვის ფონზე ის მოსალოდნელიც იყო, მით უმეტეს, რომ ხვიჩა იტალიის სერიაში თითქმის მთელი სეზონია შეუცვლელად თამაშობს და ეს დიდი დატვირთვაა. უკვე სეზონის ბოლო ახლოვდება და კუნთების პრობლემამაც იჩინა თავი. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. რაც შეეხება შენგელიას, მან კოჭწვივის სახსრის ტრავმა მიიღო და ზუსტად ახლახანს მომივიდა რენტგენის პასუხი, რომლის თანახმადაც მცირე მოტეხილობა აქვს. თუმცა საგანგაშო მაინც არაფერია, რადგანაც რამოდენიმე კვირაში ლევანი მწყობრში იქნება. გახსოვთ, თამაშისას ცუდი შეჯახება იყო, როდესაც შენგელია და მისი მეტოქე ერთდროულად წაიქცნენ და ბერძენი მოთამაშე მას მთელი ტანით სახსარზე დაეცა. ამან გამოიწვია დიდი წვივის მედიალური გოჯის მწვერვალი მოტეხილობა. იმ მომენტში მე მაშინვე მოედნის კიდესთან მივედი, თუმცა მსაჯმა მანიშნა, რომ სერიოზული არაფერი იყო.
როგორც ჩანს, თავიდან ლევანი მათ უთხრა, რომ თამაშის გაგრძელებას მოახერხებდა, თუმცა მალევე მიხვდა, რომ ძლიერი ტკივილი ჰქონდა და ჩვენც გავიაზრეთ, რომ გაგრძელება შეუძლებელი იყო. იმ დროს გამოყუჩებლის გაკეთება დაგჭირდა, თუმცა როგორც აღნიშნე, საერთო ჯამში სერიოზული არაფერია და ამდენად. Euro 2024-ზე შენგელია აუცილებლად ითამაშებს. შეგახსენებთ, რომ Euro 2024-ის პლეი-ოფის ფინალში საქართველოს ნაკრებმა საბერძნეთი პენალტების სერიაში 4-2 სძლია და ფინალურ ეტაპზე ისტორიაში პირველად გააღწია. შენგელიამ ტრავმის გამო მინდორი 86-ე წუთზე დატოვა. კვარაცხელიამ კი თამაში უკვე დამატებით დროში 119 წუთზე შეწყვიტა. მოახლოებულ ევროპირველობას 14 ივნისიდან 14 ივლისამდე გერმანია უმასპინძლებს. საქართველო კი F ჯგუფში ითამაშებს, სადაც მეტოქეებად თურქეთი, პორტუგალია და ჩეხეთი ეყოლება. საქართველოს ნაკრების ნახევარმცველი გიორგი ქოჩორაშვილი ესპანეთში დაბრუნდა. აეროპორტში მას სუპერდეპორტე ჟურნალისტი დახვდა, რომელთანაც გიორგი მცირე კომენტარი გააკეთა. ქოჩორაშვილმა საუბარი Euro 2024-ზე გასვლით დაიწყო, მაგრამ ის უკვე ფოკუსირებულია ახალ სეზონზე. საქართველოში ისტორია დავწერეთ, ჩვენთვის ყველაზე მთავარია ეროვნულ ნაკრებში თამაში. უნდა დავტყვეთ ამ სიხარულით, მაგრამ ახლა კონცენტრაცია წყალზე უნდა გავაკეთოთ და უკვე ორიენტირებული ვარ ლევანტეს მაჩებზე. სანამ Euro 2024 იქნება, მანამდე La Liga 2-ში სეზონი უნდა დასრულდეს. 24 წლის ქართველი ფეხბურთელი 3 ეტაპზე მხოლოდ საკლუბო მაჩებზეა კონცენტრირებული და სურს ლევანტეს La Liga-ში დაბრუნებაში დაეხმაროს. თავარი ის იყო, რომ ფიზიკურად თავს ძალიან კარგად უგრძნობდი, თუმცა ახლა მგზავრობისგან დაღლილი ვარ. ბაზაზე უნდა წავიდე, ძალები აღვიდგინო და გუნდთან ერთად ვარჯიში დავიწყო. მინდა ლევანტეს დავეხმარო La Liga-ში აღზევებაში, იქ დაბრუნებაში, სადაც ყოფნას იმსახურებს. და დროა ლევანტესთვის ყველაფერი გავაკეთოთ. იმედია ვიდეო მოგეწონათ. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, რათა მუდმივად საქმის კურსში იყოთ, თუ რა ხდება ფეხბურთის გარშემო. მე კი შევეცდები, რომ უფრო და უფრო აქტიური ვიყო და მეტი სიახლე მოგაწოდოთ. ახლა კი გემშვიდობებით და აბა წარმატებები.